ნებისმიერ დღესასწაულს კიდევ უფრო მეტად ალამაზებს საყვარელი ადამიანისთვის დამზადებული მისალოცი ბარათები. მაგნიტი გილოცავთ დედის დღეს და გთავაზობთ რამდენიმე ორიგინალურ იდეას ბარათების დასამზადებლად. სასურველი ფერის მყარი ფურცელი გადაკეცეთ შუაში. მოხაზეთ ნახევარწრე და ამოჭერით მხოლოდ წინა ნაკეცი. გასაფორმებელი ყვავილებისთვის აიღეთ სხვა ფერის პატარა კვადრატის ფორმის ქაღალდი. გადაკეცეთ რამდენჯერმე და ამოჭერით წვეთის ფორმა. ფრთხილად გაჭერით ყვავილის ერთი ფურცელი და მიაწებეთ. უფრო რეალური ეფექტის მისაღებად მოამრგვალეთ ფურცლები ჯოხის გამოყენებით. მიღებული ყვავილები მიამაგრეთ მისალოც ბარათს. გულისთვის გამოიყენეთ ყვითელი სტიკერები ან თვლები. მისალოცი ტექსტისთვის ბარათის შიდა მხარეს დააწებეთ სხვა ფერის ქაღალდი. ახლა, როცა უკვე იცით ყვავილის ამოჭრის ტექნიკა, შეგიძლიათ უფრო ეფექტური ბარათები შექმნათ. ამოჭერით თანაბარი ზომის 7 ყვავილი და მოხატეთ თითეული მათგანის მხოლოდ 6 ფურცელი. მოაჭერით მოუხატავი 2 ფურცლიდან ერთ-ერთი. დარჩენილი კი მიაწებეთ გვერდითა ფურცელს. გადაკეცეთ ყვავილები და დაიწყეთ მათი მიწებება მსგავსი თანმიმდევრობით. მიღებული თაიგული დააწებეთ შუაში გადაკეცილ ფერად ქაღალდს. თუ უფრო სადა და დახვეწილი ბარათის დამზადება გსურთ, გადაკეცეთ პრიალა ზედაპირის მქონე მყარი ქაღალდი და მის ზედა ნაწილს მიაწებეთ განსხვავებული ფერის ფურცელი. კომპოზიციის შესაკრავად გამოიყენეთ მცირე ზომის ყვავილები და დაამაგრეთ ბარათზე დეკორატიული სკოჩით.